Bătăni gea moge salmebit. Arts deba urtiert bral deba birtmanetis mimart tase ve ganscha deba biket deba saertashoriso megoprebiskanats. Rashe pase bas mistemdit mimdinare maulenepse rokurts naționalul mozdrobis ertertit zavri. Tu iziaret pasuhis mgeblobas mimdinare maulenepse. Pasuhis mgeblobas tu teoli chet adame iziaret, tu normaluri adameni am khovanashi, tu sadamisadin mis mikhobit. Uisra pasuhis mgeblobas gvatisria, teoli suprebas gvatisria, pasuhis mgeblobas რომ იყოს ნორმალური ხელისუფლება, ჩვენ ხალხს ისე მოემსახუროს სახელმწიფოს, როგორც ეს ხალხისა და სახელმწიფოს ინტერესებშია. Აქედან გამომდინარე, დღეს პასუხისმგებლობის ლომის წილი არის იმ ხელისუფლებაზე, რომელსაც აქვს ხელში ჩაგდებული სახელმწიფო ბერკეტები. Თითოეულ ჩვენთაგანი მოქალაქე იქნება ეს პოლიტიკური პარტიის წევრი, უნებრივია, გვაქვს ჩვენი პასუხისმგებლობა და სწორედ ამ პასუხისმგებლობით მოქმედებთ, როდესაც ვამბობთ, რომ აუცილებელია ეს რეჟიმი, რომელიც უკვე 8-9 წელია არის საქართველოში, რომელმაც ქვეყნის ეკონომიკა გაანადგურა, გაანადგურა ქვეყნის სოციალური სფერო, გარიცხულში ყველაფერი, რისი განადგურებაც კი შეიძლება და გააღარიბა ხალხი, კიდევ უფრო მეტი უმოშევარი ყავს, კიდევ უფრო მეტი დაჭირებული და ხალხი ცდილობს საქართველოდან გაიქცეს, აი ეს ვითარება შექმნა, ეს რეჟიმი მშვიდობიანად ჩამოუცილოთ სახელმწიფო ბერკეტებით. Gheorghe Volski îmi განაცხადა, რომ ნაციონალური მოძრაობა თუ კი ახლა მოაწერს ხელს დოკუმენტს, ეს იქნება სიყალბის პიკი. Როგორ შეაფასებთ აღნიშნულ განცხადებას და თუ არის მოსალოდნელი, რომ აწ უკვე ქართული ოცნების მიერ ანულირებულ დოკუმენტს თქვენმა პარტიამ ახლა მოაწეროს ხელი? Რა თქმა უნდა, არა. Კი ბატონო, კიდევ მაინტერესებს, ან თქვენი პარტიის ლიდერმა ნიკა მელიამ როგორც ბრიფინგზე განაცხადა, ისტოვებს საპარლამენტო მანდატს და რა სტრატეგია აქვს ნაციონალურ მოძრაობას ბრჭყალებში ქვეყნის გამარჯვებისთვის? Ნაციონალური მოძრაობის სტრატეგია არის, რომ პუტინთან მოთანამშრომლე, პუტინის გეგმის შემსრულებელი მოღალატური მავნებლური ძალა, რომელსაც აქვს ხელში ჩაგდებული სახელმწიფო ბერკეტები, გაყალბებული არჩევნების შედეგად, როგორც 2018-ში მით უმეტეს 2020 წელს, რაც გაადასტურა არამარტო ქართულმა, არამედ საერთაშორისო ორგანიზაციების, სადამკვირვებლო ორგანიზაციების დასკვნებმა, პირველ ყოვლისა ქართულმა, რადგანაც საერთაშორისო ნაკლებად იყო წარმოდგენილი, აი ეს ძალა ჩამოვაცილოთ მშვიდობიანად არჩევნების გზით სახელმწიფო ბერკეტებს. ეს არის ჩვენი ამოცანა, ამას ჩვენ გავაკეთებთ აუცილებლად. მით უმეტეს კარგად გამოჩნდა ეს, რომ მათ ძალიან ეშინიათ მომავალ არჩევნებში, რომელიც იქნება რეფერენდუმი, მათ ხელისუფლებიდან ჩამოსაცილებლად იციან, რომ წააგებენ, აუცილებლად წააგებენ და არ მოერიდნენ არაფერს და პირდაპირ წავიდნენ ჩვენი დასავლელი პარტნიორების მიმართ, რა თქმა უნდა, პირველ ყოვლისა ქართველი ხალხის წინაშე, მაგრამ მათ მიმართ დადებული შეთანხმების ანულირებას, ეს მათი ტერმინია, ანულირებას, ანუ ფაქტიურად უკაცრავად ამ ტერმინისთვის გამოთქმისთვის ფეხებზე დაიკიდეს როგორც ამერიკელები, ისე ევროპელები და პირდაპირ დაადგნენ საქართველოს რუსეთის გუბერნიზაციის გზას, ასე უტიფრად და ასე თავხედურად. ამას ქართველი ხალხი მათ არ აპატიებს, ამიტომ ისინი აუცილებლად ძალიან მწარე დამარცხდებიან ყველგან. ბატონო გია, პარტიის სხვა წევრები თუ აპირებენ მანდატის დატოვებას თუ დარჩებიან კვლავ პარლამენტში, როგორც ლიდერმა მოუწოდა? Როგორც ნიკას და ელენეს ბრიფინგზე თქვენ გაიგეთ და ჩვენმა საზოგადოებამ გაიგო, ძალიან ბევრი აპირებდა სწორედ ანალოგიური ნაბიჯის გადადგმას, მაგრამ ნიკას თხოვნა არის დაჟინებული მოთხოვნას გამომდინარე იმ ამოცანებიდან, რაც გვაქვს ჩვენ კიდევ ბოლომდე მისაყვანი და გამოსაყენებელი პარლამენტში ყოფნა იმ საკონსტიტუციო ცვლილებისთვის, რაც ქართულ ოცნებას აქვს ვალდებულებად აღებული. ნახოთ აიმის გამოსაყენებლად ამ წუთას არ გამოვიდნენ პარლამენტიდან, ნახავთ თუ ქართული ოცნება ამაზე ციფრს ვლობს, ბუნებრივია იქ ჩვენ წევრებს არაფერი ესაქმებათ. ეხა პირადად ჩემი პოზიცია, ისედაც კარგახანია ცნობილია, რომ მე იმაჩნია, რომ საერთოდ არც უნდა შევსულიყავით ამ არალეგიტიმურ პარლამენტში, მაგრამ ახლა რახანა ეს ვითარება გარემოებაა. ნიკას როგორც არჩეული თავმჯდომარის თხოვნა, დაჟინებული თხოვნა ჩვენი წევრებისადმი არის ეს. მე ვფიქრობ, რომ ამას ბუნებრივია ყველა ჩვენი წევრი გაითვალისწინოს.
Patanogia Garcel, da informația rom, ce au zis Gamzirze, sarcel noștri abidazie, nesradrosat naționalul mozrobis lidere, bisecreba unde dați. O trasu ca și rept, agnișnul pact, da, homarunda velodot, agnișnul pact, ține sarcel nu dați a bulgaremos. Aruci, nu era să se regăsesc, nu era mi-a dat. Rogurs Garcel, da, nu pangera chateches, opiș. Practicul at miuxia jurnalistă modela de brbo, da, amis sferpliciu în paus lecțiul aș prava să sahit. Da, sore de es regimiaris, romelic aset sazgadobis, canhet kilebas, da, urti sazgadobis fasfa jupepșorista, natilepșorista, pide uprometat tahlecasta, da, pe rispirebas, Hadagers, pizda, pizda, mouzodeps, hals, etmanetis, mimart, sidzuguli sapenda, da, pirispirebi sapenda, esecari, skide, eterti, imisi, auzilebeli, argumenti, argumenti, ratomari, auzilebeli, am regimis, felicitabil, moțileva, mitoro, eseni, mihanen, pekanas, sabolok, rahamneda, gadachahaven, upskulši, sidzuguli, sigaribis, gaciurebis, sibnelis, sabolot, rusetis, guverniat, gadachahaven, zracunda. Rusetis prezident Putin. Asta este istoria de am gegumis națiunii. Am itomat să este regimul, da, acei legat, rafat, movicilot, felicitări, bisbercate.